ბატონებო და ბატონებო, მე ვარ ნოე ხაშუძაძე და მე ახლა ვთამაშობ Hay Day-ს. ეს არის ძალიან მაგარი ფერმა. ჩემს გვერდზე ზის ჩემი ნათესავი დათუნა ჩიტაძე. აქეთ კი დავითი ქვია, ოღონდ დათუნას ვეძახით. აქეთ კი ზის გიორგი ჩიტაძე, დათუნას ძმა. მოკლედ ეს არხი ნოე ხარშილაძესი, რომელიც არის ჩვენი გუნდის მთავარი ნაწილი. მე და ნოე გადავიღებთ ფერმას, რომელშიც ვარ მაგარი, ხოლო ჩემი ძმა და ნოე კი გადაიღებენ Monster Legends. მიესალმე გიორგი მაყურებელს. გამარჯობა. მე გადავიღებ Monster Legends. და აქ დავიწყოთ, ესე იგი, აქ გვყავს ახლა ვიღაცები მოდიან და ყიდულობენ. შეგახსენებთ, რომ ერთი პლანშეტი არ გვაქვს, ორში ვართ. აი ნახეთ ჩემი ფერმა, ეხლა მე ვთამაშობ, უბრალოდ თქვენ ვერ დაინახავთ ჩემ მოსავალს და რა, ჩემ მოსავალს რა, რეები გავიმზადა. ესა ვარ მე. ცხვრები და ყველაფერი ჩასუქებულები მყავს. გოგო არ გეგონოთ, დედა ჩვენ ის ფოტო აქვს დასმული. ხო, ეგ მართალია. შენთან რო კაცი იყო, იგივე პონჩი არის ჩემთან. იგივე პონჩი როგორ? როგორ და შემგან რაც იყიდა, იგივე იყიდა ჩემგან. რა იყიდა? ხორბალი. კაც, ხორბალი, ჩემგან სიმინდი იყიდა. აი, აბა. ეტყობა რაღაცისთვის აგროვებთ ეს. ტაკ, ღორები ისინი ჩასუქებულები არიან. მოდით ახლა ავიღოთ კვერცხები. მოდით აბა დაყარეთ კვერცხები, ბიჭო, კალათაში. ეს საჭმელი გჭირდება რომ კვლავაც ადგნე. მე მყავს ყველა ჩასუქებული, მაგრამ საჭმელი არ მაქვს და რო ავიღებ მაგათგან ყველაფერს, მე დაიყრებიან შიერები და ჯობია რომ ჯერ ჩასუქებულები იყვნენ და საჭმლები მქონდეს. აი, ავიღოთ იმისგანაც, ახლა ძროხებისგან ავიღოთ. მე იახტახის მე. გადმოყარე სენები. ახლა ვაჭამოთ. ტაკ, ესენი, ესე. ნოე, შენთვის სიახლე მაქვს. რა? რეები. დააჭერ ამ სახის ნიშნებს? კი, დავაჭერ ერთი წუთი დათი, ვაჭამოთ ჩემ გორუკებს და ქათმუკებს და ძროხუკებს. მეორე წახილის ნიშნებს ვეღარ ვარ. რა პონტია დო? აუ ნოე, ხერხები გვინდა. ხერხები? არ არის პრობლემა. აი ბიჭუნა, აგერ არის და ხერხები მოგვიტანე ბიჭო. წადი. უი, მოსავალი აუ, ერთი ხერხი მაჩუქე რა, ამაზე ძახილის ნიშნავს ვერ ვდგავ. რვა ცალი მოდის. რვა ცალი ხერხი მოვა მალე. 1 2 5 6. ერთი ხერხი უნდა მაჩუქო და თუ გინდა ძახილის ნიშნებს დააჭირე. აი ჩვენიც ის მოვიდა, აი რვა. ერთ წუთი დაგიდებ ახლავე დათი. ხო და მე ვიყიდი. აი კვლავაც რვა გვაქვს. კაცი როგორც გინდა ისე იყოს. ახლა არის ჩვენს დაიმათა, ხო? დავდე. დაიდება. ჩემთან მოვა ცოტა ხანში. ბაბა ბაბა ვაჭერ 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 ვაჭერ. და უნდა გაიყიდოს ახლა. მიდი ჰა, მივიდეს დრო. აი იყიდა დათი. Thank you, danke. ხო, ეხლა ჩემ ფერმაში ხო ხარ? შედი. ჩემ ფერმაში ვარ. შედი ჩემ ფერმაში. აი ძახილის ნიშნები მაქვს სადღაც აი მანდეთკენ. აი დააჭირე ძახილის ნიშნებს. დავაჭირე. ყველას? აი მან დგას კიდე ერთი. და ერთსაც მოვჭრი. მიდი. აქ დაგრჩა ერთი. აბა. აი, всё, всё, всё. წა, წა, წა. Thank you, thank you. და ეხლა კონვერტში უნდა მოგივიდეს, მაგრამ შენ ეს არ გიდგას ჯერ, აი. ეს გიდგას? აქ შენთანაც არ დგას? აი, ეტყობა ვერ ხედავ, თორე არის ესეთი რაღაცა, სადაც ფოსტა მოდის. არ, ჩემი არ მიდგას, ხომ დავბრუნდეთ. ეს აღარ გვინდა. დიდი მადლობა, ეხლა ამ ხესაც წავაქცევ. ახლა მე მოვჭრი აქ. შენ მე გადავარჩინე ნოე. აჰა, მე მოვჭრი აქ ხეებს. თან განახებთ როგორ იჭრება. მე ეგრე მოვჭერი გამხმარი უბრალოდ. მე არ მინდა გამხმარი, მე მინდა ცოცხალი. რატო? ცოდოა. უი, შენ TNT გჭირდება. მე არ მაქვს, მეც მჭირდება ხოლმე ოქრობის გამოსაყრელად. მაგრამ შენ ჯერ მოვჭრათ ხეები. მე სათევზაოში სიახლეები მექნება. აი ვჭრით ქალბატონებო და ბატონებო. აი მოიჭრა. რამდენი დაგვრჩა? ორი, ერთი კიდე მოვჭრათ. მოიჭერი. იმ ბიჭმა დაიძინა? ჩახვდა? კი. დაჭერი. ტაკ. აუ როდის გაიღვიძებს, ერთ საათში გაიღვიძებს ჩვენი ბიჭუნა. და 47 წუთში. 57 წუთში. აუ, ერთი ხერხი ხო არა გაქვს ა პრინციპში მე მოგეცდა როგორ გექნება. ხო, ერთი ხერხი. ო, ბადე. მადლობ. დაყო. ნუ ეს ნული ხერხი აქვს. ნახოთ. ნაჯახს. არა! რა მოხდა? ძალიან ცუდი რაღაც გავაკეთე. რა? ნახე რა ჩავდე. ეგ რა არის? აი ნახე რის გამზადდება. უი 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 უი. დათოს არა შენე ცუდი რამე მოვიდა დათის. რაღაცა პუზლები ძალიან წინათ ისვავება და იმაში დახარჯვა. სათევზაოში მან მე აღარ შევამოწმე. მე ო 15 ბრილიანტი მომცა. რა უმერე ხერხები და რამე და რომეს ვიშოვიდი. ერთ წუთი დათი მათ ხომ ამავე ხალხს ავხსნა რა ხდება. ესე იგი, გადავნაცვათ აქ. ტაკ, ეს ავიღოთ. მეც მოსავალი მომივიდა მართლა რამდენი. აქ უყურეთ ახლა. აქ გვაქვს რაღაცები დამდგმელი. აქ ცხვება, აი აქ ცხვება პური. ახ გამოვაცხო ფერცალს პური, გამოვაცხოთ. აქ მზადდება ბამბუკებისგან რაღაცები, აი მაგალითად მარილი გავაკეთოთ. აქ ისა იწვება ესეთი რაღაცეები და კვერცხი და ბეკონი. აი მაგალითად შევწვათ კვერცხი და ბეკონი. ოი, პეჩენი არა. აქ იხალება ბატიბუტი. აი ავხალოთ. აქ მზადდება კრემი, კარაქი, ყველი. აი მაგალითად გავაკეთოთ კრემი. აქ. აქ მზადდება ნამცხრები. აი მაგ ეს არ გაქვს? სჭირდება. არა. აი აქ მზადდება ნამცხრები აი გავამზადოთ ერთი ნამცხვარი. აქ მზადდება უკვე ძროხის, ზღორის, ქათმის და ასე შემდეგ ცხვრის და რა ვიცი ყველაფრის საჭმელი. აი მაგალითად ღორი გავაკეთოთ, ძროხა გავაკეთოთ, ქათამი გავაკეთოთ. უი, ნაყინი, ნაყინი, ნაყინი. აქ აი აგერ გვყავს. ესეც არ გაქვს? აი ეს. არა. და აგერ გვყავს მყიდველი, რა უნდა? ო არა, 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 არა. ერთი წუთი ახლავე შევამოწმებ. მაგ რა გინდა ჩემი რა გეედია რა? აქ შევამოწმოთ. შევამოწმოთ. ესე იგი რამდენი უნდა? ოთხი ცალი. მან ნახოთ ხო? მაქსიმალურად იყიდება 129. ის რამდენს გვთავაზობდა? ის გვთავაზობდა 60. შუალედური ფასია. არა რატო? აჰა, წაიღე ამით წადი. ჯარა, შენ ჩაგიდა წყლაფი. ო, მე პამიდორის რაღაც რაღაცები მომივიდა. და ა კვახით მოგივიდა და რაღაცეები? აქ დავთესვოთ რამე. აი ეს მჭირდება. აი ესე ხო მნიშვნელოვანია დაიკო. წიმინდით დავთესვოთ. ერთი დაგვრჩა. ესეც დავთესოთ, ქეროთი. სტაფილო ანუ. ჩემი იახტა აქ წაღებულია, აქაც წავიდა. აი ესეც და აი ქეროთი, იგივე სტაფილო დავთესოთ, ბამბუკი დავთესოთ. ტაკ, ახლა კიდე რაღაცები უნდა გითხრათ. აქ გვაქვს აი საყიდლები, ამას როდესაც ვაწვევით, გამოდის საყიდლები, ვყიდულობთ ძროხებს, ძაღლს, ფუტრებს და რა ვიცი, მე ვარ ცხრამდე. აქ გვაქვს უკვე სადაც უნდა ჩავსვათ. ჩავსვათ ისინი. სადაც უნდა დავაბინაოთ სახლები. აქ გვაქვს უკვე სად რაღაცები რო განახეთ, ბატიბუტი და ეგეთები კეთდებაო, ეგეთები. აქ გვაქვს უკვე ხეები რო ის რა ქვია, დავდგათ და რავი გავალამაზოთ. აქაც გასალამაზებლები, ეს გადავდივართ იშლით და რაღაცებს გვიგდებს. აქ გვყავს მანქანა. ამ მანქანას გზავნით, შეკვეთებს როცა გვაძლევენ და შეგიძლიათ ნაგავში გადააგდოთ, რომელიც არ მოგეწონებათ. აი, ნაგვის ყუთი ახატია, ესე, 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 ყველა ჩავყაროთ, მოდით. ეგ, მოიცა, აი ეს, ეგ აწყობს. პოპკორნს მე მოგყიდი თუ გინდა და ეგენი მოგვიწვიდეთ ეხლა და. ო, მოვა. თუ კიდე ორივეს მოგყიდე. მიდი რა. მოიცა, აი პოპკორნი ხო? ხუთი ცალი. ხუთი. პოპკორნი, აი ერთი პოპკორნი მაქვს და იმას მოგყიდი. მიდი დადე. ერთი პოპკორნი, აჰა. მოვა ახლა. ხარ? კი. აი, ვიდე. ხო. და აქ კიდე დავდებ. რა ხუთი ცალი ეს ხო? ერთ წუთი? რა ხუთი? რა ხუთი, ერთი წუთი. არ დადო დაიცა და თუ შევამოწმო. არა, დაიცა შევამოწმო მაინც. ხო, ხუთი. ხუთი, დაიცა, არ დადო, არ დადო, არ დადო, მოვიდა. გავდე. მოდი, დათის დადებულო. და დაიდოს. დაიდოს. ეს აი ვიყიდე. დიდი მადლობა. ო, ეგენი დამთავრებია. მოდი ავიღო მე ესე. წაკ. მე ცოტა ხანში გამეხსნება მარწყვი 34. აქ გვაქვს აი კიდე, დავამატებ რაღაცებს. აქ გვაქვს უკვე აი აქ რაღაცების შენახული მარანი, აქ ხორბლის შესანახი. და რაღაცების, ა? აქ ყავს ბებია და ბაბუა, რომლებიც 33 ლეველზე გამოდიან და გეხმარებიან საქმეში. ანუ როცა შენ გადიხარ, შეგიძლია ეგ მაგათ დააჭირო და გამოვლენ და ეგენი გააკეთებენ ყველაფერს. რა! ეგ არ ვიცოდი მე. სიმინდი დავთიშო. არა. არ ვიცი, კიდე რა ვთქვა ახლა. ოკეი, არა, ეს არა, ეს არა. მგონი ამ ეპიზოდს უკვე მალე მოვრჩევით. მოკლედ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ნოე ხარშილაძის არხი. ჩვენ ასევე გვაქვს ვიდეოები ნერფებზე და გადავიღებთ როგორც შეხვპენდით Monster Legends. ამას ყველაფერს ეწერება თავისი ვიდეოების ნომრები, როგორც ყოველთვის და შემდეგ ვიდეოში დაგიბრუნდებით. ნახვამდის!